უკვე მეორე დღეა კაჭრეთში სასტუმრო ამბასადორში ინტერფრაქციული ჯგუფის წევრები სხვადასხვა საკითხებთან ერთად თვითმმართველობის კოდექსში შესატან ცვლილებებზე მსჯელობენ. საპარლამენტო და არასაპარლამენტო პარტიები ერთმანეთს შენიშვნებს უზიარებენ, როგორც შეხვედრაზე აღნიშნა, აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით არ შექმნილა ისეთი სახის პრობლემები, რომელთა გადაჭრაც შეუძლებელია. თვითმმართველი ქალაქების დამატება ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილში, რა თქმა უნდა, გავლენას ახდენს, მაგრამ ეს არ არის ესეთი ტიპის პრობლემა, რომლის გადაწყვეტა არ შეიძლება. სამაგიეროდ ყველა რაიონში ადამიანებს გაცილებით უფრო კომფორტული სიტუაცია ექმნებათ.